დღეს მეხუთე მოწვევის საკრებულო მორიგის ხდომა გამართა ადგილზე დეპუტატებმა დღის წესრიგით გათვალისწინებულ 17 საკითხს კენჭი უყარეს, მათ შორის რუსთავის მუნიციპალიტეტის მერის დებულებაში შესატანი ცვლილებებიც იყო. საკრებულოს წევრებმა განიხილეს ქალაქის საზღვრებში მდებარე გეოგრაფიული ობიექტების სახელდებისა და ნუმერაციის საკითხებზე მომუშავე ჯგუფის პროექტები. დღევანდელ ხდომაზე დამტკიცდა ქალაქის ტერიტორიაზე სასაფლაოების მოწყობისა და მოვლა პატრონობის წესი. საკრებულოზე ასევე განისაზღვრა რუსთავის მუნიციპალიტეტის მიერ გამოცხადებულ საჯარო აუქციონში მონაწილის ბილეთის ფასიც. რომელიც საკითხიდან გამოყოფდი მნიშვნელოვან საკითხებს, ეს გახლავთ სასაფლაოების მოვლა პატრონობის წესის დადგენის შესახებ, რაც მნიშვნელოვანია ქალაქისთვის და მთლიანად მოსახლეობისთვის. აღნიშნულთან დაკავშირებით განხორციელდა გარკვეული ცვლილებები. ეს ითვალისწინებს იმას, რომ უფრო მეტი ზრუნვა და მოვლა პატრონობა განხორციელდა სასაფლაოებზე. ტერიტორიული განაშენიანებასთან დაკავშირებით 226 დადგენილებაში განხორციელდა გარკვეული ცვლილება. ამ ცვლილების საფუძველზე საკრებულო მომავალში მიიღებს გადაწყვეტილებას ზონირების ცვლილებასთან დაკავშირებით. და ამ ზონირების ცვლილების შემდგომ დადგენას, ესე იგი განაშენიანების გეგმასთან დაკავშირებით